ბედნიერი და წარმატებული მხოლოდ ჯანმრთელი ადამიანია. საქართველოს ხმა წარმოგიდგენთ მაია ცომაია საავტორო გადაცემას პაციენტის დრო. სრულიად განსხვავებული ახალი სიტყვა სამედიცინო ფორმატში, მხოლოდ ჩვენთან, ექიმები და იურისტები ერთად. დასვით კითხვა პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხი. ყოველ სამშაბათს 19 საათზე ერთად ვისაუბროთ, როგორ დავიცვათ ჯანმრთელობა და პაციენტის უფლებები. მოგესალმებით. რადიო საქართველოს ხმის პირდაპირ ეთერში გადაცემა პაციენტის დრო. მე ან გინეკოლოგი რეპროდუქტოლოგი ნათია შარავიძე. მოისმინეთ სასარგებლო და აუცილებელი რჩევები დასვით კითხვა. პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომრებზე 790-202-303, მობილურიდან წინ აკრიფეთ 0, ან მოგწერეთ გადაცემის მსვლელობისას რადიოს Facebook გვერდზე. დღევანდელი გადაცემის თემა კი გახლავთ ორსულობა და ორსულობის შემდგომი პერიოდი. ორსულობა მიმდინარეობს 280 დღის განმავლობაში, ანუ 40 სამიანო კვირის პერიოდში. საკუთარი შვილის ჯანმრთელობაზე ზრუნვა იწყება ორსულობის პირველივე დღეებში. სწორედ პერინატალური მოვლის ძირითადი მიზანიც გახლავთ ჯანმრთელი ბავშვის დაბადება და დედის გართულებების რისკის მინიმუმამდე დაყვანა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ორსულობის პერიოდებზე, როგორ მიმდინარეობს და რამდენიმე სასარგებლო რჩევას მოგცემთ, თუ როგორი კვების რეჟიმი ქონდეს მომავალ დედას, აგრეთვე ჰიგიენის რეჟიმი და რა არის მისთვის და მისი შვილისთვის საუკეთესო. ორსულობა იყოფა სამ ტრიმესტრად. პირველი ტრიმესტრი გახლავთ 12-13 კვირის ჩათვლით. ამ პერიოდში ხდება ბავშვის ორგანოგენეზის და განვითარება და ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია, რადგან მავნე გარე ფაქტორების ზემოქმედება ძალიან ცუდად მოქმედებს ნაყოფის განვითარებაზე და მთელი რისკ ფაქტორებია, თუ რა შეიძლება მავნე გარეზე მოქმედებამ, ან პრეპარატების მიღებამ, ან სხვადასხვა გარემოებებმა გამოიწვიოს ამ პერიოდში. ორსულობის დადგომისთანავე დედამ უნდა დაიწყოს ზრუნვა პირველ რიგში იმაზე, თუ როგორ იკვებოს. მნიშვნელოვანი არა მხოლოდ თუ რასაკვები მიიღოს, არამედ ისიც, თუ როგორი რეჟიმით და რაოდენობით. მოგეხსენებათ, რომ საუკეთესო რეჟიმი კვების არის 3-4 დღის განმავლობაში. ის უნდა იყოს რაციონალური, უნდა შეიცავდეს ცილებს, ცხიმებს, ნახშირწყლებს, გამდიდრებული იყოს ვიტამინებით და მინერალებით. ორსულობის პირველ პერიოდში, ანუ 12-13 კვირის ვადამდე, ორსულს აღენიშნება გულისრევის შეგრძნება, ღებინება, მკერდის ტკივილი გადიდება, ხშირი შარდვა, შეიძლება ასევე წვის შეგრძნება შარდვის დროს. ეს ყოველივე გახლავთ ორსულობისთვის დამახასიათებელი ნიშნები და არ წარმოადგენს საშიშ ნიშნებს. აი, სხვადასხვა კითხვაც შემოვიდა, თუ ორსულობის პირველი ნიშნები რა არის. სწორედ ორსულობის პირველ ნიშანს წარმოადგენს მენსტრუალური ციკლის შეწყვეტა და შემდგომ ის ჩივილები, რაც აღნიშნე. ანუ ორსული ქალი გრძნობს, რომ უფრო მეტად იღლება, აქვს ძილიანობა, აქვს გაძლიერებული მადა, არის უფრო მეტად აგზნებული, ნერვიული, შფოთავს. ამასთანავე შეიძლება ქონდეს გულისრევის შეგრძნება, ღებინების შეგრძნება. ეს არის ორსულობის ნიშნები, პირველი ნიშნები. და ამ შემთხვევაში როგორ უნდა გაიგოს არის თუ არა ორსულად. დღევანდელ დღეს ჩვენ საფთიაქო ქსელში იყიდება სხვადასხვა ორსულობის ტესტები, რაც თქვენთვის ფიქრობ რო ცნობილია, და ამ ტესტების საშუალებით შარდში ხდება განსაზღვრა ქორიონალური გონადოტროპინის, რაც ორსულობის ჰორმონს წარმოადგენს, და თუ ეს ტესტი დადებითია, უკვე ქალმა იცის, რომ ის არის ორსულად. სწორედ ამ დღიდან მან უნდა იზრუნოს თავის თავზე, თავის მომავალი შვილის ჯანმრთელობაზე და რა თქმა უნდა მიმართოს ექიმს. მოგეხსენებათ, რომ ორსულობის შარდის ტესტის გარდა არსებობს დიაგნოსტიკა სისხლში, ანუ ორსულობის ჰორმონის ქორიონალური გონადოტროპინის განსაზღვრა ხდება სისხლში და უკვე შემდგომ ეხო სკენირებით დადასტურება, რომ ორსულობა ნამდვილად საშუალო სისხლშია, პროგრესირებადია და ვითარდება. პირველი 12-13 კვირის განმავლობაში ექიმთან ვიზიტი საჭირო არის
ერთხელ ან ორჯერ იმის მიხედვით, თუ როგორი ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს მომავალ დედას. პირველი ვიზიტის დროს ექიმთან ხდება გასაუბრება, ექიმი აწოდებს სასარგებლო რჩევებს და ინფორმაციებს ორსულს, თუ რა არის მისთვის საუკეთესო, აძლევს კვების და ჰიგიენის რეჟიმს. ასევე საკვების ჩამონათვას, რომელიც მდიდარია ისეთი ნივთიერებებით, როგორიც არის რკინა, ვიტამინებით, ფოლის მჟავა, B12, კალციუმი, ნატრიუმი და ასე შემდეგ. 12 კვირის ზემოთ უკვე იწყება მეორე ტრიმესტრი და იგი გრძელდება 28 კვირამდე. მეორე ტრიმესტრი შედარებით 7 პერიოდი არის, ამ დროს ნაკლები ჩივილები აქვთ ორსულებს, ბავშვის დაგამვითარება ასევე აქტიურად მიმდინარეობს და ამ პერიოდში უკვე შეიძლება ჩაერთოს ფიზიკური აქტივობა და რეჟიმი მომავალი დედის იყოს შეცვლილი და განსხვავებული, ვიდრე ის იყო პირველ ტრიმესტრში. ჩვენს ეთერში შემოვიდა ასევე ერთი კითხვა. ეს გახლავთ, ორსულის თვით ტესტირება, შარდის ტესტების გამოყენებით ზუსტია თუ არა? ძირითადად ეს ტესტები 95%-ში არის ზუსტი, თუმცა ცდომილება 4-5%-ში შეიძლება იყოს. ეს დამოკიდებულია ტესტის ხარისხზე და იმაზე, თუ რამდენად სწორად არის გაკეთებული ტესტი. სასურველია გაკეთეს დილის შარდში ამ ტესტით დიაგნოსტირება და ტესტი იყოს ხარისხიანი. ამ შემთხვევაში ჩვენ ვარყოფ ცრუ შედეგებისგან დასხმული ვიქნებით. და კიდევ ერთი კითხვა გახლავთ შემდეგი. სამწუხაროდ ეს პრობლემა შეკრულობა ორსულობის თამდევი პრობლემაა და ორსულების უმრავლესობას აწუხებს. ძალიან ადვილად შეიძლება შეკრულობის მოგვარება კვებითი რეჟიმის და რაციონის შემუშავებით. ძალიან კარგი არის უჯრედისით მდიდარი საკვების მიღება, ის რაც აძლიერებს ნაწლავის პერისტალტიკას, ააქტიურებს ნაწლავის პერისტალტიკას და ეს კვებითი რეჟიმი უნდა იყოს აუცილებლად ნორმირებული და დღეში 3-ჯერ ან 4-ჯერ. თუ პრობლემა ვერ მოგვარდება საკვების შერჩევით, მაშინ შესაძლებელია დაინიშნოს პრეპარატები ექიმის დანიშნულებით, რომელიც ამ პრობლემას მოაგვარებს. მაგრამ დამერწმუნეთ, რომ თუ ორსული ზუსტად დაიცავს რეკომენდაციებს, რაც საკვებს უკავშირდება, რომელსაც მას ექიმი მიცემს, ეს პრობლემა პრეპარატების მიღების გარეშე ძალიან ადვილად გადაიჭრება. ასევე მინდა გითხრათ, რომ არის რიგი ვარჯიშები ორსულობის დროს სწორედ ამ ვადაზე, რომელსაც ვასწავლით ჩვენ ორსულებს ჩვენ მშობელთა სკოლაში და ესეც თავის მხრივ ააქტიურებს პერისტალტიკას და შეკრულობის პრობლემაც მოგვარდება. ორსულობის პირველი და მეორე ტრიმესტრზე ვისაუბრეთ. მესამე ტრიმესტრი უკვე არის 28 კვირიდან მშობიარობის პროცესამდე. მესამე ტრიმესტრში როგორც დედის, ასევე ნაყოფის წონის მატება უფრო აქტიურად ხდება. ამ პერიოდში შესაძლებელია სხვადასხვა რისკების გაჩენა, მაგალითად ისეთი, როგორიც არის შეშუპება ორსულის, არტერიული წნევის მატება და რიგი სხვა დარღვევები. ამიტომ ძალიან საყურადღებო პერიოდია და ორსულმა ზუსტად უნდა მისდიოს იმ რჩევებს და იმ ვიზიტებზე მისვლა ზუსტად უნდა იყოს, როგორც ამას ექიმი დაუწერს და ორსულობის პირველ ტრიმესტრში შეუდგენს გეგმას. თანამედროვე გაიდლაინებით ორსულის დაკვირვება იწყება 5-6 კვირის ორსულობიდან და ჩვენს სახელმწიფო მეთვალყურეობის ანტენატალური მეთვალყურეობის პროგრამაში ჩასმული არის 8 ვიზიტი. ეს გახლავთ 5-6 კვირა, შემდგომ 12-13 კვირა, შემდგომი არის 18-20 კვირა, მერე 26-27 კვირა, 30-32 კვირა, 36 კვირა და შემდგომ კვირაში ერთხელ უკვირდება ნაყოფის გულისხმის მონიტორინგი და დაკვირვება. ყოველივე ეს ვიზიტები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ იმ პერიოდში ჩატარდეს, როდესაც არის მონიშნული ორსულის კალენდარში, რადგან ეს არის კრიტიკული პერიოდები. ამ დროს ხდება საშიში გართულებების ნაადრევი დიაგნოსტიკა, თუ ეს მოსალოდნელია, და დროული ჩარევა, რაც მიმართულია იმისკენ, რომ ბავშვი დაიბადოს ჯანმრთელი და ნაკლები გართულებები ჰქონდეს დედას.
აი კიდევ ერთი კითხვა შემოვიდა. Var 10 კვირის ორსული. სიცხე მაქვს 36.8. მუდმივად. ეხოსკოპია გადავიღე 7 კვირაზე. ყველაფერი რიგზე იყო. Რამე საფრთხეს წარმოადგენს აღნიშნული ტემპერატურა თუ არა? Მინდა გითხრათ, რომ 36.8 ტემპერატურა საფრთხეს არ წარმოადგენს. ეს აბსოლუტურად ნორმალური ტემპერატურა, ამიტომ თქვენ სანერვიულო არაფერი არ გაქვთ. მითუმეტეს 7 კვირაზე გაკეთებულია ეხოსკოპია, ყველაფერი წესრიგში, ექიმთან კონსულტაცია გაიარეთ. დინამიკაში თუ თქვენ იგრძნობთ, რომ აი მაგალითად შეხურების, წამოხურების შეგრძნებას უნდა გადაიკონტროლოთ ტემპერატურა. თუ იგი ასწრება 37.1, მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა მიმართოთ ექიმს და გავარკვიოთ, თუ რამ გამოიწვია ტემპერატურის მატება. როგორც მოგახსენეთ, მესამე პერიოდში უკვე დედა აქტიურად ემზადება შობიარობის პროცესისთვის და ჩვენი რჩევებით, ესა მეან გინეკოლოგები მთელ მსოფლიოში ყველა ვერთიანდებით ერთი აზრის ირგვლივ, რომ მომზადება ორსულის მშობიარობისთვის ფიზიკური იქნება თუ ფსიქოლოგიური აუმჯობესებს მშობიარობის გამოსავალს. პირველ მშობიარებში, როდესაც მშობიარობის პერიოდი გახანგრძლივებულია, იგი მცირდება 3-4 საათით, ბავშვი იბადება ჯანმრთელი, ძლიერი, დედა მზად არის იმისთვის, რომ მშობიარობის შემდგომ მოვაროს საკუთარ თავსაც ბავშვსაც, მას აქვს უნარჩვევები პრაქტიკული შეძენილი ამ მეცადინეობების დროს და ქართულებებიც ნაკლებად არის. ყველასთვის ცნობილია, რომ მშობიარობის პერიოდში შეიძლება გამოუმუშავდეს ქალს სუბიექტური მოდელი. ყველა ფიქრობს, აი მომავალი მშობიარი, როგორი იქნება მშობიარობის პროცესი, რას ეტყვის მას მედპერსონალი, როგორ მოხდება ბავშვის დაბადება და შემდგომი პერიოდი, ანუ რა შეიძლება ამას მოყვეს, გართულებები. ყველას აქვს თავისი სუბიექტური მოდელი. იმის მიხედვით, თუ როგორ მომზადებული ხდება დედა ამ პერიოდს, ეს იქნება სუბიექტური პოზიტიური ან სუბიექტური ნეგატიური მოდელი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ პოზიტიური მოდელი ააგოს დედამ თავის წარმოსახვაში და ამაში ეხმარება მას პროფესიონალი. სწავლება მშობიარობის პროცესების შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს მშობიარობა, რა არის საშიში ნიშნები, როდის უნდა მიმართოს ექიმს, ტკივილების ინტენსივობა როგორი უნდა იყოს, პირველი პერიოდი, როდესაც ყელის გახსნა არის, მეორე პერიოდი, როდესაც ბავშვი იბადება და მესამე უკვე პლაცენტის გამოძევება, ანუ მომყოლის გამოძევების პერიოდი, როგორ მიმდინარეობს და როგორ უნდა იყოს იგი ჩართული ამ პროცესში. თანამედროვე სამშობიარო სახლები ორიენტირებული არის აბსოლუტურად ორსულზე და ოჯახზე. როგორც პაციენტი. დღევანდელ დღეს ექიმი, ორსული, მისი ოჯახის წევრი წარმოადგენენ ერთ გუნდს და სამივე ერთად იღებს მონაწილეობას მშობიარობის პროცესში. მშობიარობამდე, მშობელთა სკოლაში, ყველა ორსული თავის გეგმას ადგენს, თუ როგორ იქნება მისი მშობიარობის პროცესი. მაგალითად, დაესწრება თუ არა მეუღლე, რას გააკეთებს მეუღლე, როგორ დაეხმარება, როგორ მიიღებს თვითონ მონაწილეობას ამ პროცესში, ყველა დეტალი, რომ გაუტკივარებას მოითხოვს თუ არ მოითხოვს და ასე შემდეგ. ამ გეგმის, ინდივიდუალური გეგმის შედგენა ძალიან მნიშვნელოვანია ორსულისთვის. იგი არის აბსოლუტურად ორგანიზებული, მომზადებული და ამ შემთხვევაში გართულებები არის მინიმუმამდე დაყვანილი, გარდა იმისა, რომ მშობიარობის ხანგრძლივობაც მცირდება. შემდგომ ლოგინობის ხანაში ასეთი მომზადების შემთხვევაში ძალიან იშვიათი ისეთი გართულებები, როგორიც არის ლოგინობის ხანის დეპრესია და ფსიქოზი. თანამედროვე პერინატალურ მედიცინაში დიდი როლი ეთმობა პირველ ფსიქოტრავმულ მშობიარობას, თუმცა ამაზე მოგვიანებით, რადგან კიდევ ერთი კითხვა შემოვიდა ეთერში. ორსულობამდე აქტიურად ვიყავი დაკავებული სპორტით. ახლა 36 კვირის ვარ და ორსულობის განმავლობაში არ მივარჩიშია. მხოლოდ ბევრს დავდიოდი, სანამ შემეძლო. მაინტერესებს ზოგადად ფიზიოლოგიური მშობიარობის შემდეგ რამდენ ხანში შეიძლება ძალიან მსუბუქი ვარჯიშების დაწყება. ბევრის გამსმენია მუცლის აკვრა კორსეტებით და ქამრებით და რამდენად რეკომენდირებულია. დღევანდელ დღეს დამოკიდებულება, მიდგომა შეცვლილი არის როგორც ორსულობასთან მიმართებით, ასევე ლოგინობის ხანაში.
ორსული აუცილებლად უნდა იყოს ფიზიკურად აქტიური, თუ რასაკვირველია ფიზიოლოგიური ორსული და რაიმე გართულებები არ არის. მაგალითად, თუ არ აქვს საშუალო სისხლის უკმარისობა, როდესაც მოსვენებული რეჟიმი და მკურნალობა ჭირდება, ან რიგი კიდე სხვა დარღვევები. ანუ ფიზიოლოგიური ორსულობის შემთხვევაში ფიზიკური აქტივობა პირიქით ძალიან სასარგებლოა. ჩვენ ურჩევთ არამხოლოდ სიარულს, არამედ 14-18 კვირიდან სპეციალისტი ურჩევს მას ვარჯიშებს, ესეც მშობელთა სკოლაში ხდება ვარჯიშების სწავლება და შემდგომ მთელი ორსულობის განმავლობაში ორსულის ნასწავლი ვარჯიშებით სახში აგრძელებს ამას მშობიარობამდე. ასევე ძალიან სასარგებლოა ცურვა, მაგრამ ეს უნდა იყოს ბრასით ცურვა, მხოლოდ ბრასის ტიპით ცურვას ურჩევთ ორსულებს და რა თქმა უნდა ფეხით სიარული, ეს იქნება დღის და საღამოს საათებში სუფთა ჰაერზე. ყოველთვის როდესაც ორსული ვარჯიშობს, მისი სისხლის მიმოქცევა აქტიურდება, ორგანოთა კვება ძლიერდება, იმუნიტეტი ძლიერდება, ასე რომ ფიზიკური აქტივობა ორსულობის დროს ძალიან სასარგებლო. მაგრამ ეს უნდა იყოს მოწოდებული სპეციალისტის მიერ, ეს ვარჯიშების კომპლექსი, ფიზიკური აქტივობის სახეობა და ინდივიდუალურად ყოველი ორსულისთვის. რაც შეეხება მუცლის აკვრას, დღევანდელ დღეს მუცლის აკვრა რეკომენდირებული არ არის და ვარჯიშების დაწყება ლოგინობის ხანაში 5-6 კვირიდან შეიძლება. ლოგინობის ხანა იყოფა ადრეულ პერიოდად, ეს არის პირველი 2 და მოგვიანებითი 5-6 კვირის განმავლობაში მშობიარობის შემდგომ. ამ პერიოდში ქალს აქვს ლოხიები, ეს გახლავთ გამონადენი საშოდა, რომელიც თავიდან არის მოწითალო ფერის, შემდგომ იგი თანდათან ყავისფერი ხდება და შემდგომ გაფერფთვალდება და 5-6 კვირის შემდგომ ალაგდება. ამ დროს საშვილოსნო, რომელიც იყო გადიდებული, იწყებს ინვოლუციას, თავის ზომებს ნელა-ნელა უბრუნდება, რაშიც ძალიან გვეხმარება ძუძუთი კვება. ძუძუთი კვების შესახებ მისი სარგებლობა თუ რამდენად აუცილებელი იგი ბავშვისთვის და დედისთვის, ამაზე საუბრებს ასევე ვაწარმოოთ მშობელთა სკოლაში. ძუძუთი კვების დროს, როგორც იცით, გამოიყოფა ოქსიტოცინი, გამომუშავდება. ოქსიტოცინი კი არის ის ჰორმონი, რომელიც ხელს უწყობს საშვილოსნოს აქტიურ შეკუმშვას და ამის შედეგად აქტიური შეკუმშვის ხარჯი საშვილოსნო უფრო სწრაფად უბრუნდება თავის პირვანდელ ზომას და რეაბილიტაცია ლოგინობის ხანაში უფრო აქტიურად მიმდინარეობს. და კიდევ ერთი კითხვა. ვარ 24 კვირის ორსული. D ვიტამინი მაქვს 20. ითვლება თუ არა დაბალ მაჩვენებლად? ჭირდება დამატებითი ვიტამინი თუ არა? დიახ, 20 D ვიტამინის მაჩვენებელი 20 ითვლება D ვიტამინის დეფიციტად და ამ შემთხვევაში აუცილებელია დამატებით მოხდეს მიღება D ვიტამინის პრეპარატის. ეს შეიძლება იყოს ტაბლეტირებული ან წვეთები. ამ დოზირებას აუცილებლად დაგინიშნავთ ექიმი და როგორც მოგეხსენება, D ვიტამინის ნაკლებობა დედებში იწვევს ნაყოფის ძვალსახსროვანი სისტემის განვითარების დარღვევას. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ ორსულობის დროს D ვიტამინი მიიღოთ. და მინიმუმ კურსი მიმდინარეობს 6 კვირიდან 8 კვირამდე. მიიღებთ D ვიტამინს, შემდგომ ხდება გადამოწმება D ვიტამინისა სისხლში და თუ ის უკვე ნორმას მიაღწევთ, თქვენ აღარ გჭირდებათ ამ პრეპარატის დამატება, ვიტამინის დამატება. ასე რომ ნამდვილად დეფიციტია და გირჩევთ, რომ მკურნალობა ჩაიტაროთ. ჩვენ შევჩერდით ლოგინობის ხანაზე და კითხვა იყო ესეთი: მუცლის აკვრა. ანუ მუცლის აკვრა, რა თქმა უნდა, არ არის რეკომენდირებული და ვარჯიშის დაწყება შეიძლება უკვე 6 კვირიდან. მშობელთა სკოლაში ასევე ასწავლიან ლოგინობის ხანაში, როდის დაიწყოს ვარჯიში ქალმა, რამდენი ხანი უნდა გრძელდებოდეს ეს და რა ინტენსივობით. ანუ თავიდან იწყება ძალიან მსუბუქი ვარჯიშები, შემდგომ ნელა-ნელა უმატებენ დატვირთვას და ეს ეხმარება ქალს, რომ ძალიან აქტიურად და სწრაფად დაუბრუნდეს ორსულობამდე არსებულ წონას, კუნთების ტონუსის მოიყვანოს და რასაკვირველია, ეს შეიძლება გრძელდებოდეს 1 წელი ან იმის მიხედვით, თუ როგორ სურს ქალს. ძალიან კარგი არის ცურვის ჩართვა ასევე ლოგინობის ხანაში, ოღონდ ესეც უნდა იყოს 6 კვირის შემდეგ.
პირველი ვიზიტი გინეკოლოგთან მშობიარობის შემდგომ ასევე საჭიროა ჩატარდეს 6 კვირის ვადაზე, როდესაც ლოხიები, ანუ გამონადენი საშოდან მას აღარ აქვს. ამ დროს ხდება შემოწმება, თუ როგორ დაუბრუნდა საშვილოსნო თავის ნორმალურ ზომებს, როგორია მკერდის მდგომარეობა, როგორია დედის მდგომარეობა, ხომ არ აქვს მას ანემია. ზუსტად ისეთივე მეთვალყურეობა სჭირდება მეძუსურ დედას, როგორც მას სჭირდებოდა ეს ორსულობის პერიოდში, რადგან თქვენ იცით, რომ რძით გადაეცემა ყველა ის სასარგებლო ნივთიერება ბავშვს მისთვის აუცილებელი, და თუ დედას აქვს ან კვებითი დეფიციტი, ან ანემია, ეს რასაკვირველი აისახება ბავშვზეც. რამდენიმე წუთის წინ ჩვენ საუბრობდით ფსიქოტრავმულ მშობიარობაზე და თანამედროვე პერინატალურ ფსიქოლოგიაში დღეს ძალიან აქტიურად მიდის საუბარი პირველ ფსიქოტრავმულ მშობიარობაზე და მისი პრევენციის გზებზე. ფიქრობდით, რომ ფსიქოტრავმული მშობიარობა დაკავშირებული იყო, როდესაც დედას დაებადებოდა შვილი რაიმე პათოლოგიით ან იყო მშობიარობის გართულებები, მაგრამ ეს ასე არ აღმოჩნდა. პირველი ფსიქოტრავმული მშობიარობა შეიძლება გამითარდეს აბსოლუტურად ჯანმრთელი ბავშვის დაბადების შემთხვევაში და აბსოლუტურად ნორმალურად მიმდინარე მშობიარობის პროცესის დროსაც. ეს გახლავთ ფსიქოლოგიური მდგომარეობა, როდესაც დედა მომზადებელი ხდება მშობიარობის პროცესს, მას აქვს ნეგატიური სუბიექტური მოდელი მშობიარობის და მის რეპროდუქციულ ფუნქციაზე და შემდგომ ცხოვრებაზე. ეს პირველი ფსიქოტრავული მშობიარობა ძალიან დიდ კვალს ტოვებს. პირველი, რაც ყველაზე ცუდი არის ის, რომ შესაძლებელია გამეთარდეს დეპრესიები და ფსიქოზი ლოგიურობის ხანაში უფრო მაღალ პროცენტში ასეთ ქალბატონებში, და მათ აღარ აქვს შემდგომ სურვილი შემდგომი შვილის ყორის, ანუ ერთი შვილის გაჩენის შემდეგ გამგობერო არასოდეს მომავალში აღარ ისურვებენ ორსულობას და მშობიარობას. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ორსულობის პერიოდში მშობელთა სკოლის ჩართულობას. დამტკიცებულია უამრავი სამეცნიერო კვლევით, რამდენად სასარგებლო არის ეს დედისთვის და მისი ბავშვისთვის. რამდენიმე რჩევა მინდა ასევე მოგცეთ იმ საკვებზე, რომელიც სასარგებლო არის ორსულობის პერიოდში და გაჯერებულია იმ სასარგებლო ნივთიერებით და ვიტამინებით, რომელიც ასევე სავალდებულო ორსულობის დროს. მოგეხსენებათ, რომ ცილა და ამინომჟავები არის ძალიან მნიშვნელოვანი ნივთიერება, რომლისგანაც სინთეზირდება ჰემოგლობინი, და რკინა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიიღოს ორსულმა ანემიების პრევენციის თვალსაზრისით. ეს ცილები და ამინომჟავები უნდა მიიღოს ორსულმა ისეთი საკვები და როგორც არის წითელი ხორცი, ნაკლებად სასარგებლო არის ქათმის ხორცი და ინდაურის ხორცი, ასევე სასარგებლო არის ღვიძლი, რომელიც გარდა რკინისა ასევე შეიცავს B12 ვიტამინს. B12-ის უფრო ცხოველური პროდუქტებიდან ხდება მიღება, ამდენად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ორსულობის დროს ხორცის მიღებას. ძალიან ხშირია, როდესაც ორსული ამბობს, რომ ხორცზე გულისრევა ემართება, იგი ვერ ჭამს, არ შეუძლია, და კვირაში ერთხელაც ზოგჯერ მის რაციონში ხორცის პროდუქტები არ არის. ამიტომ უნდა შევეცადოთ, რომ მინიმუმ კვირაში 3ჯერ მაინც ორსულმა ხორცი მიიღოს, და ეს უნდა იყოს აუცილებლად საქონლის ბოსხორცი, წითელი ხორცი. რაც შეეხება ფოლის მჟავას, ისიც მნიშვნელოვანია და ბოსტეულიდან შეგვიძლია მივიღოთ. ასევე გახლავთ კალციუმი რძის პროდუქტებიდან და სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. ჩვენ კვლავ შევხვდებით რადიო საქართველოს ქმნის პირდაპირ ეთერში კიდევ უფრო აქტუალური და სასარგებლო თემებით. იაქტიურეთ და იყავით ჩვენთან. ნახვამდის.